აბთ სადაც გამარჯობა, მოგესალმებით. დღეს ჩემი გადაცემა არის მე გახლავეთ კეთუ. ხოდე მოგიყვებით, როგორ გავატარე დღევანდელი დღე. დილით გავიღვიძე. შევედი აბაზანაში. ნუ რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ხო აბაზანაში უნდა შეხვიდე. გამიხიხი კბილები, მოვწესრიგდი, პირი დავიბარე, გამოვედი, ჭამე ფაფა. მართლა ყოველდღე ვჭამ ფაფას. გეკურეს მე და ჩემი მეუღლე ვახტანგი. შემდეგ ვსვამ ყავას, რა თქმა უნდა, ყავა უზმოზე არ შეიძლება არაფრით. კი ბატონო, შემდეგ ვიცმევ და მივდივარ სამსახურში. სამსახურში იყო ძალიან უაზრობა, ძალიან დავიღალე, საშინელება. და მოვედი ვისთან? ჩემ საყვარელ ერთგულ და ულამაზეს და ეკატერინე შერვაშიძესთან. მოკლედ ახლა ჩვენ გვექნება ინტერვიუ ქალბატონ ეკატერინესთან. გამარჯობათ ქალბატონ ეკატერინე, მოგესალმებით, გადაყვეთ თუ შეიძლება. და პატარა ინტერვიუ ჩემს და შენს შორის, მიდი გადაყო. მადლობა. გამარჯობა, მოგესალმებით. პირველ რიგში გეკითხეთ, თქვენი დილის რუტინა, აი როგორ ხდება, რას აკეთებთ ხოლმე? ვიღვიძებ ადრე. რვაზე. აჰა. დგები ვიზმორები, ვარჯიშობ. ვარჯიშობ? რა ვარჯიშებს აკეთებთ? მოკლედაი რაღაცა. ხა. ვიცვე ამ გერკულეს. ჩამოთ და მე ვიმებსაც ვიბაყოლებ და მერე გავემზადებს კალისიზ და მივიდივარ ქეთას ჩავალაგებ და ვიდი. მადლობა. კი ბატონო, ჩვენ მეორე სტუმარი გახლავთ, ბატონი კონსტანტინე შერვაშიძე. ჩვენი საოცრად პოპულარული მთელი საქართველოს მასშტაბით პრემიერ-მინისტრი. თუ შეიძლება ბატონო. გამარჯობათ, მოგესალმებით ბატონ კონსტანტინე. თუ შეიძლება გითხრათ თქვენი დილის რუტინა? დილი გები. მოგესალმებით. პირს ვიბან. მე რიბას პირს. Oh my gosh. შემდეგ ჭამ გერკულესის ფაფას. დიახ. ანუ მე ბაძავ. დიახ. დიახ. ზახს ვასეირნებ. კუკუებს ვყრი და სკოლაში მე. და უფრო ხშირად შენასეირნებ თუ ბატონ ნიკოლოზე? რა თქმა უნდა მე. იტყუება. სიცრუე! სიცრუე! კი ბატონო, დილით თქვენი რუტინაში არ შედის პრობლემების გასეირნება. ნუ გვატყუებთ. შემდეგ. კარგი, ჩვენს პრეზიდენტს დაუძახოთ თუ შეიძლება? თქვენ არ ხართ პრეზიდენტი. ბატონო, მე მინდა. ბატონო ნიკოლოზ. გამარჯობა, ბატონო პრეზიდენტა, თუ შეიძლება ორი სიტყვით გითხრათ თქვენი რუტინის შესახებ? ვიღვიძებ. დიდი მადლობა, ახლა ჩვენ ვჭამოთ ოჯახის წევრებმა. ბატონო პრეზიდენტა, თუ შეიძლება ორი წუთით? პრემიერ-მინისტრს ახლავს ჩვენი პრეზიდენტი ბატონ ნიკოლოზ შერვაშიძე. მოგესალმებით. თქვენი რუტინის შესახებ გითხრათ ორი სიტყვით? კაი, ორი სიტყვით. ორი სიტყვით. დიახ. გები. დიახ. მე ვიდეო სკოლაში. პირს არის ბან? არა, შიო. მადლობთ. წარმატებები.